გამარჯობათ მეგობრებო, ლაივ ჩართვა გვექნება დღეს. ბევრ საინტერესო ნივთებს გიჩვენებთ. ჩემი ხმა თუ გესმით, ეს შემატყობინეთ მხოლოდ. და დამჭირდება ორი წუთი ეს ლაივი რო გადავაზიარო. სხვა რამოდენიმე გვერდი გვაქვს. თუ ისმის ჩემი ხმა კარგად, კომენტარის სახით თუ შეგიძლიათ რომ დაწეროთ ესეც. დავასწორო ყველაფერი. შეგვატყობინეთ, ჩემი ხმა ისმის? ისმისო. ერთი წამით. აი ახლა გადავაზიარებ გვერდებს. მიდი ის აიღე რა. ის დოკი იქ დავდე და შეუკეცე გვერდ ფეხები და აიღე და სანამ მე გადავაზიარებ, რამოდენიმე რაღაც კადრში აჩვენე რა ხალხს. რამოდენიმე მოვიზიდოთ, ან მე შემოგვიერთდნენ ჩვენი მომხმარებლები, ვინცაც აინტერესებს ჩვენი ნივთები. მანამდე მე გადავაზიარებ. თუ შეგიძლიათ რომ დაწეროთ. მანამდე მე გადავაზიარებ. თუ შეგიძლიათ რომ დაწეროთ. ბევრი საინტერესო ნივთები გვაქვს ავეჯის სახით, მისაღები ოთახის კომპლექტები, საძინებელი ოთახის კომპლექტები, რბილი ავეჯი, კუთხის დივნები, სამეულები, ოთხეულები, ვისაც ცალკე ერთეულებად გსურთ რომ შეიძინოთ, რაც ჩამოვთვალეთ ამ კომპლექტების ცალკეული ერთეულები ნაწილებად, ესეც შეგიძლიათ. ცალკე ვისაც მაგიდა სკამები გსურთ, ვისაც დესაუ გსურთ, ვისაც ვიტრინა გსურთ, შეგიძლიათ რომ შეიძინოთ. ვისაც ცალკე საწოლები გსურთ, საძინებლებიც გვაქვს და ეს ყველა კომპლექტები ცალკე ერთეულებად დაშლილათაც გვაქვს, ბევრი ცალკე ვერსიებად. ესე იგი, ეხა გადავაზიარებ ჩვენ სხვა Facebook გვერდებზე ამ ლაივს და შემოგიერთდებით, გარე ფასადსაც გაჩვენებთ. ჩვენი მაღაზია მდებარეობს თენგიზ შეშელიძის 17 ბ ნომერში. ეს არის გლდანის ცენტრალურ გზაზე. Google Maps-ში თუ ჩაწერთ Royal Furniture, ასე იწერება. თენგიზ შეშელიძის 17 ბ ამოვარდება და ჩვენი მაღაზიის გარე ფასადის ფოტო და ასეთი დასახელებით მაღაზია. მე ვარ ზურა, აქვე მითითებული იქნება ყველაფერი. მე ვაწარმოებ ამ Facebook გვერდებს და ყველაფერზე გაგეცემათ პასუხი, როგორც სოციალურ ქსელებში, ასევე ახლა ლაივში, ვისაც რამე დაგებადებათ სურვილი, რომ აზრი გამოთქვათ რამე ნივთზე, ან შეიტყოთ მას იმ ნივთის ზომა, ფასი და რამე განხილვას გავუკეთებთ ყველაფერს, თუ რამე კითხვები დაგებადებათ, გიპასუხებთ აბსოლუტურად ყველაფერზე. ხო და როგორც გითხარით, თუ არ გითხარით, ეხა გეუბნებით, ჩვენი მისამართი გითხარით, გამოიწერეთ ჩვენი სოციალური გვერდი. ახლა ამჟამად ეს ლაივი Facebook გვერდზე მიდის და ესენი გადაზიარდება სხვა სოციალურ ქსელებშიც. რომ არ გამოგრჩეთ ხოლმე სიახლეები, ძალიან ბევრი სახის პროდუქცია გვაქვს, ორსართულიანი მაღაზია არის დაახლოებით 1000 კვადრატამდე და ყველაფერი აბსოლუტურად დღეს მოხდება კადრებში, განხილვა იქნება ყველაფრის თავის ფასებიანად. ბევრი მწერთ ხოლმე რომ ფასები დაწერეთ, ფასები დაწერეთ, არ შეიძლება ვერ იწერება ფასები. ხალხნო, ეს გაიგეთ, ჩვენი ინტერესებში არ შედის, რომ მაგის ყოველ წუთას წეროთ ყველა კომენტარს პირადს ჩვენც ვიღლებით, მაგრამ Facebook ალგორითმი მუშაობს ესე რა, რომ თუ დავწერთ კომენტარებს, იქ ყველაფერი განხილული იქნება და არააქტიური ხდება კომენტარი, რო აღარ იწერება და სხვაებსაც აღარ უჩანთ მერე. ესე იგი, აგერ მოგიახლოვდით. მოდით დავიწყოთ მაშინ.. თავს არ რა მაღაზია არის. აი ამ მიმართულებით გდანის ცენტრალურ გზაზე. ეს არის გდანის ცენტრალური გზა. ჩვენგან მარცხენა მხარეს არის დიღომიდან წამომსვლელი მიმართულება გზის. აი ასე. პირდაპირ გზის პირას. აი ასეთი ორსართულიანი მაღაზია არის. აი ასეთი ლამაზი მაღაზია გვაქვს. გარეავეჯიც გვაქვს, რომელიც წეღან გამომრჩა, რომ თქვენთვის მეთქვა. აი ეს ნივთები, ამ ნივთებს საჯდომზე რბილობიცა აქვს და 850 ლარი ღირს ოთხეული. ის ხის სავარძლები რაც ჩანს, მაგ მოდელს დივანიცა აქვს და 1000 ლარი ღირს. ეს მაგიდა სკამები არის 2300 ლარიანი, ალუმინი არის კონსტრუქცია, ზემოდან ესე არის მოპირკეთებული, გალამაზებული, მოწნული. ეს სკამები ახლები არის და გვაქვს ორ ფერში და 70 ლარი არის ღირებულება. თენგიზ შეშელიძის 17 ბ ნომერი არის მეგობრებო. კიდევ განვმეორდებ. გლდანის ცენტრალურ გზაზე ავეჯის მაღაზია Royal Furniture, ფურნიტურე. იმედია გესმით ჩემი ხმა და დავიწყოთ. აი აგერ ეხა მე გიჩვენებთ. პირველ სართულზე გვაქვს მისაღები ოთახის კომპლექტების ბევრი ვერსია. და ეს კომპლექტები შეგიძლიათ ცალკე ერთეულებათაც შეიძინოთ. აქ კომენტარს ვინც დაწერთ, მე ეხლა მხოლოდ ქალბატონ ლელას კომენტარი მიწერია ისმისო. არ ვიცი ეს მიგვიანდება თუ არა. ცოცხალ რეჟიმშივე გიპასუხებთ, მივტრიალდები იმავე მოდელზე, რაზეც დაწერთ, რომ კონკრეტულად თუ რამე გაინტერესებთ, მივტრიალდები და თუ რამე გამომრჩება, ყველაფერს გეტყვით მის შესახებ. ამიტომ ეხა პირადში ვიღაცები წერენ რა ღირს და აი აქ დაწერეთ ქალბატონებო და ბატონებო, დაწერეთ აქ გიპასუხებთ ლაივში. ეს ვერსია თუ არა და მერე რომ მორჩება ლაივი, მერე გადავალ და ისე გიპასუხებთ, სხვა გზა არ გვაქვს. ესე იგი, ეს ვერსია მისაღები ოთახი კომპლექტის არის რუმინეთიდან, არის მეორადი, კარგი მდგომარეობით, სრულად ხე არის, როგორც ხედავთ, მაგიდა 6 სკამი, ვიტრინა, ეგრეთ წოდებული გორკა და დესაუ. სარკესთან ერთად 5600 ლარი ღირს. მობრძანდით შეიძინეთ. ერთ ეგზემპლარად გვაქვს. ბევრი ნივთები გვაქვს ცალკედ ხო გითხარით და ამჟამად აი ეს დესაუც ესე არის. ძალიან ბევრი სახის დესაუ გვაქვს. ეს კონსოლი არის 2500 ლარიანი, საფრანგეთიდან არის. ხელით ნაკვეთი ჩუქურთმა აქვს და სრულად ხე არის თავისთავად. ბევრნაირი კონსოლები გვაქვს. ერთი ვერსია ეს არის ყავისფერში 600 ლარიანია, ეს კრემისფერი 1400 ლარიანია. TV მაგიდები გვაქვს ბევრი. მაგალითად ეს ორი ვერსია ახლა ეს მოხვდა ადგილი სიმცირის და გამო ერთმანეთზე დევს. 1300 ლარიანია ეს ყავისფერი მოდელი, რომელიც 2 მეტრი და 40 სანტიმეტრია, ზედა არის 2 მეტრიანი, 1200 ლარი ღირს ესეც. TV-ების ბევრი ვერსია გვაქვს, ხო გითხარით და ერთი ვერსია ეს არის. ეს მოდელი არის მეტრანახევარი განში, 900 ლარიანი, ახალი აი ესეთი დაძველების შტრიხებით არის გაწყობილი. ჟურნალის მაგიდების ბევრი მოდელები გვაქვს, აი ახლა მოხდება კადრში. ეს ვერსია არის კაკლის ზედაპირით და 1200 ლარიანია ეს მოდელი, ძალიან ორიგინალური ფორმებით არის. გვაქვს სხვა მოდელებიც ამ ვერსიების, სხვა ვიზუალით, სხვა ფორმით, მერე მოხდება კადრში ისინიც. ზოგიც შეიძლება ვერ მოხვდეს, მაგრამ თუ ესეთი ნივთები გაინტერესებთ, მობრძანდით და იხილეთ, ძალიან ბევრი ვერსია გვაქვს. ესეთი ნატურალური რაღაც ხის ფონით შექმნილი ავეჯი. აი ესეთი მოდელის TV გვაქვს კიდევ 1300 ლარიანი. ეს რუმინეთიდან არის. ესეთი ტუმბოების ტიპის სათავსოებიანი სალარნაკე, სატორშერე, რა ვიცი რა ქვია. ესეთი ამბავი გვაქვს. შიგნით სათავსოები აქვს. არის ასეთ ფერშიც. მისაღები ოთახის კომპლექტები გვაქვს ძალიან ბევრი კრემის ფერში, რადგანაც მოთხოვნადია ჩვენც ჭარბად გვაქვს აგერ წარმოდგენილი ერთი სახეობის ეს არის. ამ მოდელს თავისთავად თავის სკამებიც აქვს, ამჟამად ისე აღმოჩნდა, რომ მე ცოტა ექსპრომტად ჩავრთე ეს ლაივი და საწყობში არის გამოსატანია და განლაგდება მასთან ერთად. კომპლექტის შემადგენლობაშია ესეთი ლამაზი ევროპული მოდელი მისაღების ვერსაჩეს შტრიხებით. ესეთი ვიტრინა აქვს, გვერდებზე აქვს გასახსნელი კარები, დესაუ და სკამები აქვს. ეს მოდელი სრული კომპლექტი, საშუალოდ, ზუსტი ფასი ჯერ არ დაგვითვლი, ანუ საშუალოდ 6500-დან 7000 ლარამდე ფასში იქნება, სკამებიც დაულაგდება და შესაბამისად ვახთანხებში ჩაეტევა. გვაქვს მისაღები ოთახის კომპლექტები, რომლებიც სრული კომპლექტების ფასები მერყეობს 4000-დან 7000 ლარამდე, აი ასეთ კრემისფერ ფერებში, მაქსიმუმ 7000 ლარშია რაც გვაქვს და ეს მოდელი იქნება სავარაუდოდ მაგ თანხებში. დანარჩენი ვერსიები ცოტა დაბალ ფასებში გვაქვს. მაგალითად ეს ვერსია არის იგივე კომბინაცია, არის მაგი და სკამები, დესაუ და ვიტრინა არის, ორკარებიანი ვიტრინა აქვს, ძალიან დახონძლული და ბევრი სათავსოებით გამორჩეული მოდელებია. როგორც ხედავთ, ზედა მხარეს უჯრები აქვს, დაბლა გამოსაღები კარები, რომელიც შიგნით თაროთი არის გაყოფილი. აი ასეთია. შიდა სიღრმეც კარგი აქვს ზომით, ტევადია. და ამ მოდელის ღირებულება არის 5600 ლარი. ცალკე ვისაც გსურთ აი ასეთი ვიტრინაც შეგიძლიათ შეიძინოთ, რომელიც იქნება 1800 ლარში, 1700 ლარშიც შეიძენთ. ხო, როგორც თავშივე ვთქვი, არ ვიცი ახლა ვინ შემოგვიერთდით, თქვენთვისაც განვმეორდები. გვაქვს ბევრი ვერსია, ცალკე კომპლექტები ბევრი ვერსიით არის წარმოდგენილი, მაგრამ ცალკეც შეგიძლიათ დაიშალოთ და შეიძინოთ ბევრი რამე. განვადებები გვაქვს საქართველოს ბანკზე და კრედო ბანკზე. გვაქვს ევროპული მოდელები რუმინეთიდან, პოლონეთიდან, თურქეთიდან, აქაური პროდუქცია არ გვაქვს. ეს ვერსია მაგიდა არის 800 ლარიანი. სკამების ბევრი სახეობა გვაქვს ამავე ფერებში, შეგვიძლია თქვენთვის სასურველ ფერებშიც შეარჩიოთ, როგორც ქსოვილით, ასევე ფორმა-ზომის კონსტრუქციით თქვენთვის სასურველი სკამები. ასეთი ტიპის სკამები 170, 180 ლარის ფარგლებში არის ხოლმე. ასეთი ტიპის სკამები ცალკე ერთეულად ვისაც გსურთ 200-დან 250 ლარამდე, რაც არ უნდა დიდი ფორმა-ზომა გაბარიტების და ძვირიანი ქსოვილებით იყოს გაწყობილი. ეს მაგიდა სკამები არის ახალი და მისი ღირებულება უკვე ჩამოვიდა 3200 ლარიდან 2900 ლარზე. ამავე ვერსიის გვაქვს დესაუ ორი მეტრი და 20 არის განში, 80 აქვს სიმაღლე, აი ესეთი ორიგინალური შტრიხებით, ზედაპირი რაღაც ხის ფაქტურისა აქვს, დაბლა ფეხი ოქროსფერი ფერის არის და ძალიან ლამაზი და ორიგინალური ვერსია არის, რომლის ღირებულებაც 2200 ლარია. არის ახალი, როგორც გითხარით. სკამები გვაქვს ახლები ეს ვერსიები. ქალაქის მასშტაბით კოსმოსურ ფასები რო უტერიათ, ჩვენთან შეგიძლიათ ეს მოდელები შეიძინოთ 350 ლარად. აი ეს ვერსიაც. აი ეს ვერსიაც. გაუხსნელი შეფუთულები ახლები გვაქვს. ეს ვერსიებიც წრეზე ბრუნავს. 6 სკამით ეს მაგიდა ღირს აი ასეთი 6 სკამით 2700 ლარი. ფასდაკლება გვაქვს და შეგიძლიათ შეიძინოთ, იჩქარეთ. ერთი ეგზემპლარად არის დარჩენილი. ამავე მოდელის დესაუ 2200 ლარიანი არის. შემდეგ მაგიდა სკამები 2900 ლარის ღირებულებით, მაგიდა 6 სკამი არის. ძალიან მაგარი მოდელია, ხის არის როგორც მაგიდა, ასევე სკამების კონსტრუქცია. სკამების ეს ვერსია გვაქვს ყავისფერ ხეშიც რო იყოს გაწყობილი ეგეთიც. ცალკე ერთეულად 300 ლარი ამის ღირებულება. მარტო ჩემთვის ხო არ ვსაუბრობ, ხო გესმით ადამიანებო. თუ ვინმეს კითხვა დაგებადებათ, მოიწერეთ და გიპასუხებთ. მინდა რომ ცოცხალ რეჟიმში გვქონდეს ეს ურთიერთობა, არ მინდა მხოლოდ იქ მოწერით ლაივში, ვისაც შეგიძლიათ რომ ჩამერთოთ, გამომიგზავნეთ და აქვე დაგამატებთ. თუ რამე დაგაინტერესდებათ და გიპასუხებთ. ეს დესაუ არის 1600 ლარად ჩამოფასებული. აი ესეთი მაგიდა გვაქვს კერამოგრანიტის. არის თავდაპირველ მდგომარეობაში 90 80-ზე სანტიმეტრზე და ემატება 60 სანტიმეტრი, 30 ერთ მხარეს დაემატება, 30 სანტიმეტრი მეორე მხარეს დაემატება. გასაშლელად ძალიან ადვილი კონსტრუქციაა. როგორც ხედავთ, უკაცრავი კერამოგრანიტის ზედაპირით გვაქვს აი ასეთ ღია ფერშიც. მეტალის კონსტრუქცია ბაზა აქვს, ფეხებიც მეტალის აქვს, ძალიან მყარი, ადვილად მოსახმარი, ადვილად მოსავლელი და ყველაფერი აქვს საუკეთესო ხარისხობრივად. ამ მოდელებისთვის ბევრი ვერსია გვაქვს სკამის სახეობა, რადგანაც შავი მეტალის ფეხზე არის სკამების რამოდენიმე ვერსია გვაქვს და თქვენთვის სასურველი დაკომპლექტდება. ყველაზე დაბალი ფასიანი ამ მოდელისთვის შავი მეტალის ფეხზე მყოფი სკამი არის მაღაზიაში ამჟამად 145 ლარად შეფასებული, ყველაზე ძვირად ღირებული 350 ლარად. ეს ვერსიაც ახლა ახლოში დგას აქ და ეს მოდელი არის 220 ლარიანი, ერთი ცალის ღირებულება. არის ახლები, როგორც მაგიდები, ასევე სკამები. ეს სკამებიც მეტალის ფეხზე არის და 350 ლარიანია. ფასდაკლებებს ცოტ-ცოტა ყველაფერს გაუკეთებთ. ამასაც გეტყვით. ეს მაგიდა არის გამარჯობათ. ეს მაგიდა არის მადლობა, კარგად, თქვენ ხო კარგად? 1 მეტრის დიამეტრის იხსნება შიდაგულში 45 სანტიმეტრი ემატება. 1400 ლარიანია ეს მაგიდაც და ეს კერამოგრანიტის მუქი ფერის მაგიდაც. ამ მოდელის ღია ფერიც გვაქვს, როგორც გითხარით. ეს ვერსია არის 120 სანტიმეტრის დიამეტრის, ვისაც დიდი გსურთ, ანუ გვალში. ეს დესაუ კიდევ ჩვენ გვაქვს 1600 ლარში ჩამოფასებული, შეგიძლიათ შეიძინოთ, არის ახალი. ბევრი ტევე და ბევრი დესაუ გვაქვს, აი ეს მოდელებიც თუნდაც 1200 და 1500 ლარიანი ვერსიებია, ჟურნალის მაგიდები გვაქვს 250 ლარიდან 700 ლარამდე. ეს მოდელებიც ამ თანხებში ეტევა ძირითადად. და გვაქვს 1200 ლარიანი ცოტა ძვირიანი ვერსიებიც. ლაივი მიმყავს, რამე ხო არ გინდათ ისეთი? ხო, ვიტრინები გვაქვს 1200 ლარიანი ასეთი სახის. თეთრებში იქით არის მიმოფანტული. გაათვალიერეთ. 900 ლარი არის. დიდიც გვაქვს. მარტო მაგიდა. აი იქ ცოტა დიდი ვერსიაც არის. კერამოგრანიტის მაგიდები გვაქვს აი ასეთი ვერსიები კიდევ მეგობრებო. დიდი ფორმატის 160 90-ზე. მეორეც გვაქვს საწყობში არის. 3600 ლარი. ორი ცალი. ეს ის არის რაც მე მინდა. ხო და აი ლაივს რომ მოვრჩები დამირეკეთ მერე და დამიწყდა აზრი. 2300 ლარიანი ეს მაგიდა კერამოგრანიტის 160 90-ზე არის გასაშლელია. ტეღან გითხარით, რომ სკამების ბევრი ვერსია გვაქვს და 145 ლარიდან იწყება თქო სკამები. ეს ვერსია არის 145 ლარიანი. მოდი რა, დავიტანჯე ჩემ. რას დადიხარ? მოდი ვიღაცა ჩვენი მომხმარებელი არის რა. ორი პირი რომ მქონდეს კიდე კაია, რა ეგეც არა მაქვს, თორე ბარემ მალაპარაკებდით ყველაფერს. დესაუ 1000 ლარად არის ჩამოფასებული ეს ვერსია. ხო, 145 ლარიანია ეს კამი, როგორც გითხარით. ეს მაგიდა არის 2300 ლარიანი კერამოგრანიტულ-კაწრავი ვერსია. მისაღები ოთახის კომპლექტი გვაქვს ძალიან დიდი ვერსია, რომელსაც თავისი რბილი ავეჯიც აქვს. შემადგენლობაში არის კომბინაციურად ესეთი ვერსია, მაგიდა სკამები, რომელიც არის 6, 4 სკამი და 2 სკამსავარძელით. სკამსავარძელი არის აი ესეთი ფორმა ზომის და სხვა ფერშია, სკამები სტანდარტულად ოთხივე ესეთი ნაცრისფერია და ასეთივე კომბინაციით არის გაწყობილი ამისი სამეული. დივანის ფერი არის სკამსავარძლები და ამ მოდელის სავარძლები რაც არის ამ დივანის ასეთ ფერშია სკამები. კიდევ ამ მოდელს ახლავს ესეთი დესაუ, ვისაც ესეთი მთლიანი კომბინაცია გსურთ, რომ ყველაფერი საერთო შტრიხებით იყოს, შეგიძლიათ მობრძანდეთ, შეარჩიოთ, რუმინეთიდან არის ჩამოსული. მაგიდა სკამები, დესაუ, სამეული, ესეთი ღია წიგნების კარადა აქვს, ტევე მაგიდა აქვს თავისი საკიდებით, სათავსოებით. ჩვენ ახლა აქ ამას მოდელს ცალკე დავაწერეთ, ცალ-ცალკე დავაწერეთ ფასები. სრულყოფილად არის 11,000 ლარიანი ვერსია. ფასდაკლებაც გაუკეთდება კიდევ, ცალკეულად სამეული ვისაც გსურთ 3400 ლარში შეგიძლიათ შეიძინოთ. მაგიდა სკამები გვაქვს მრგვალი, აი ესეთი ლამაზი, საინტერესო და მაგარი უცხო მოდელია. ეს ვერსია არის 3000 ლარიანი მაგიდა სკამები. დესაუ გვაქვს ეს ამავე მოდელის, რომელიც 2200 ლარის იყო ღირებულებით და 2000 ლარში შეგიძლიათ შეიძინოთ. სარკეების ბევრი ვერსია გვაქვს. ყველა მოდელს სხვადასხვა ფასები აქვს. კონკრეტულად ეს ვერსია 1000 ლარიანია, ეს ვერსია 600 ლარიანია, ესენი არის ახლები. სურათები, აქსესუარების ბევრი ვერსიები გვაქვს ძალიან. 200 ლარიდან იწყება ძირითადად ფასები სურათებში, აქსესუარები 70-50 ლარიდან. აი ესეთი ღია ვიტრინა 1700 ლარიანი, რომელსაც დახურული სივრცე მაღლა არა აქვს, დაბლა მხოლოდ უჯრები აქვს. 1700 ლარია ღირებულება, მედალიონის არის ინგლისური თავისი ღერბებით, საცნობი ნიშნებით არის. ჟურნალების მაგიდა არის, რომელიც 400 ლარი ღეს და ხე არის. მაგიდა სკამები გვაქვს, აი ესეთი მოდელი, მართკუთხედი, ოთხ ფეხზე მყოფი მაგიდა. აქვს გაშლის ფუნქცია ამ მაგიდას, ნახევარი მეტრი დაემატება შიდაგულში. არის 6 ცალი სკამით. 2600 ლარი ამ მოდელის ღირებულება. 1600 ლარად ჩამოვაფასეთ უკვე ესეთი დესაუ გვაქვს, სადა არა აქვს ზედმეტი ჩუქურთმები, ვისაც ცალკე ერთეულად გსურთ რომ დადგათ, შეგიძლიათ როგორც ტევე ასე გამოიყენოთ, არ არის მაღალი და რადგანაც ესეთი სადა არის და ნაკლები ჩუქურთმა არ აქვს საერთოდ, ნაკლები გაფორმებული რაღაცა ხის ელემენტებით არის, ბევრ რამეს მოახდენთ. არ იქნება ცალკე მდგომი რაღაცა გამოკვეთილი ისეთი, რომ მერე თავის მაგვარი და მსგავსი რამე მოითხოვს ახლოში დასადგმელად. სადა მოდელები ესეთი გამორჩეულებია ხოლმე, ეულათაც ყოფნა უყვართ და შეგიძლიათ დადგათ, არ მოგთხოვთ სხვა დეტალებს არაფერს. თუ მოგთხოვთ და სურვილი გაგიჩნდებათ კიდევ ძალიან ბევრი ნივთები გვაქვს ამავე ფერებში. სავარძლების ბევრი მოდელი გვაქვს. მეორე სართულზე გვაქვს რბილი ავეჯის ბევრი ვერსიები. საწოლები ვისაც გსურთ, საძინებლები ვისაც გსურთ, სამეულები, ოთხეულები, კუთხის დივნები, ყველაფერი არის იქეთ, მეორე სართულზე. სავარძლები არის, ეს ერთი ცალის ღირებულება არის ამ მოდელის 650 ლარი. ეს ვიტრაჟიანი ტუმბო, ნუ ტევე ტუმბოა ოფიციალურად თავი წრეზე ბრუნავს ამ მოდელის და წინ ვიტრაჟი აქვს და 700 ლარი ღირს ახალი რუმინეთი ხე. აი ასეთი გვაქვს კიდევ მინიმალისტური ვიტრინა 800 ლარიანია. ტევე კედელი სხვა რაკურსით დავდგეთ, რომ ცოტა გამოგიჩნდეთ. აი ასეთი კედელი გვაქვს. ძალიან ბევრი რაღაცები ალაგია და დახუნძლული არის. ბევრი სათავსოც აქვს. ეს მოდელი არის 3300 ლარი გვეწერა და ფასდაკლებით 2800 ლარშიც შეიძენთ. 3 მეტრა ნახევარი არის სრულად. აქვს ელექტრობუხარისთვის ადგილი, აქვს ტვ-სთვის თავისთავად ადგილი და ძალიან ბევრი ღია თარო და დახურულიც გამორჩეულია ბევრი სათავსოებით ძალიან. ვისაც ესეთი ზომის და ფორმის კედელი გსურთ, თან ძალიან ორიგინალური წყობა აქვს კარებებს, შეღებილის სტრუქტურაც კი ძალიან ორიგინალურია, ნახეთ როგორი შეღებილია. ესეთი პერლამუტრი საღებავია. გარდამავალი ლაქი ასხია მერე მანქანის ბოლო ფენად და ძალიან უცხო მოდელია რა ამის თქმა მინდა რა, ახლოში კიდევ უფრო სხვა რაღაცა არის. კადრებში შეიძლება არ ჩანდეს. ეს მაგიდა არის ძალიან მაგარი მოდელი კიდევ, მეტალი და ხე არის ფეხში კომბინირებს, ესეთი გაწყობილია. ნახე. კონსოლი? კრემისფერი. 650 ლარი არის. რაში? ფერში რო რას აქვია კაცო? ყველა ფერში. 180 ლარი ღის ცალი, 8 ცალიანი ვერსია არის. იქ ექვს კამს რომ მოყვება? ეგ პლუს 2, 8 ცალია სულ. 180. 400 კი არა, 600. ერთი უჯრიანი კონსოლი. 8 არა? აი ეგ მოდელები ყველა აბსოლუტურად მყარი და საუკეთესოები. ხის ბაზაზე სულ მთლიანად. ქსოვილებიც კარგი ქსოვილები აქვს, ფერში თუ გაწყობთ, თორე ხარისხობრივად სქელი. ესეც კაია და ისინიც. ბიჭო, ეს ლაივი კი მიდის, მე ვიწერ, მაგრამ ისა რა ქვია, 15 კაცი არის გაშეშებული ყურება და მეტზე არ ავიდა და თან კომენტარი არ იწერება, რა პონტია რა, მე ტელეფონით ნახე აბა. ჩემთვის ხო არ ვლაპარაკობ, მე კი ამოვაკოპირებ და დავდებ YouTube-ზე, მაგრამ მარტო ჩემთვის ხო არ მინდა. ან კომპიუტერში ნახე, ჩართული მაქვს ყველა გვერდზე. ჩემი ხმა თუ ისმის და იქ რამე ხო არ იწერება და აქ ხო არ გაიჭედა კადრი და ჩანს. ორი ვიტრინა. აი ეგ ვერსია გვაქვს, ორი ვიტრინა რა. აი ეგ მაგარი მოდელი. მაგარი მოდელია. დაგირეკავთ აი ეს ლაივი რომ მორჩება და ფასებზე შევთანხმდეთ რამეზე. ნახე რა მინდა მე მინდა. ეს ექვსი სკამი. ეგ 8 ცალის სკამია. რვა სკამი, ორი ვიტრინა. და 220 ლარიანია. მინდა მაღალი მაგარი. მე ხო გვაქვს იქეთ? კი. ეგეთი რასაც უდგას. აი იმას ნახე რა მაგარი ლამაზი. ეს პანჯერასთან ორ სკამს აა და პატარა უნდა იყოს, ხო? მაგიდან აქ უბრალოდ თან დიდი ვიტრაჟები პანჯერა მაქვს და მოგართვე. ხო, მაშინ 20 დღეში ჩამოგვივა. რა გაჩუქათ? აი ეს დიდი ყვავილებიანი? წაიღეთ მერე. მერიდება, რამეს რო ვიყიდი, მაშინ წავიღე. რა გერიდებათ მე ახლა? რომელი არის ჯერ ეგ გავიგე. აი ეს, მაგრამ მე არ წავიღე, იცი არ მიყვარს წაღება. აი ეს ხო მაქვს ამისი ყველაფერი. ესა. მერე აგერ გაგატანთ კაცო. მართლა ურიები ხო არა ვართ, ამდენი რამეზე ყიდულობთ. მთელი მაღაზია ნაყიდია. მეტი არაფერი არ გაქვს მაგის ხო? არა. აგერ. ეს თქვენი საჩუქარი. ვაზები და ისინი რო ვიყიდე კიდე მიყვარდი იმ ლაქის ამის. ჩამოვა ეტაპობრივად ესეთი უცხო ნივთები. შეიძლება ჭარბად ერთად არ გქონდეს ხო? თქვენც გაიხარეთ. ხო, აბა ეხლა რა მოიქცეს. ტაკ, რა მინდა ახლა მე? მე მაქვს თოჯინები, სულები და მინდა ორი თოჯინები კერამიკული ესენი დიდები თუ გინდათ. ზოგი ფაიფურებიც გვაქვს. აი ასეთებიც მინდა, ოღონდ ჩუქურთმებში შეგაღიბავ. მაგას შეგიღებავთ. გიორგი არის? ესენი რატო არ იმას ქნა, რა ქვია? ჩემთან რატო არის გაშეშებული კომენტარები ამოდის რამე? მე რატო არ მიჩანს რომ წავიკითხო და უპასუხო. კარგით, აქ ვიყავით ჩვენ ეხლა გაჩერებული. ამ ტერიტორიაზე აქ მიმოვიხილოთ მისაღები ოთახის კომპლექტები. ერთი ვერსია ეს არის ვიტრინა დესაუ მაგიდა სკამები არის 5700 ლარიანია. ეს მოდელი რუმინეთი ხე არის. კონსოლი მეტალის ფეხზე შუშის ზედაპირით 600 ლარიანია და 500 ლარშიც შეიძენთ. ფასდაკლებებს უკეთებთ თითქმის ყველა ვერსიას დაბალ ფასებში. დაბალ ფასებში რა ფასდაკლებით შეგვიძლია მოგვყიდოთ ბევრი რამე. უმრავლეს მოდელებზე შეგვიძლია ფასდაკლება გაუკეთეს. როგორც ჩანს, აქ რაღაცა პრობლემა შეიქმნა და ჩემთან არ არის ეს, როგორ ვთქვა, ეს ამოსული ტექსტები. რამე კომენტარი დაწერი, აბა მან. ჩემთან თუ გამოჩნდება რა. ვერ გპასუხობთ რაღაცეებზე, როგორც ჩანს არ მიჩანს. როგორ ვქნა, არ ვიცი. მე მაქვს ყველაფერი მითითებული, გახსნილი. ესეთ რაღაცებსაც ვკეთილობ მე ვიტრინებზე. აჰა. დიახ. ეს თქვენი ვიტრინა. დიახ. ხო და ის რა ქვია. ესეთი მინდა ხა დიდი, ის ცოტა არის შემთხვევაში, რაგან ბევრი ისინი. და შეღებვა გინდათ ჩვენ ფერებში? აი ეს მინდა რომ რომლის მინდა? აი ეს კარგია, ეს მაგიდა. 800 ლარი ღირს. ეს მაგიდა, ეს ორი ცალი და სკამი. დამithვალე მეცხადე კაცი. დაგირეკავთ და გეტყვით რა, მოვრჩე ეს ლაივი. თორე გაიხარეთ, გაიხარეთ. ეს მაგიდა 1000 ლარიანია. კი ბატონო, კი ბატონო. გაიხარეთ, კარგად მეყოლეთ. 1000 ლარიანია ეს მაგიდა და როგორც გითხარით, სკამების ბევრი ვერსია გვაქვს და თქვენთვის სასურველი შეგვიძლია რომ დავაკომპლექტოთ. ახლა მასთან რაც დგას, ეგ მოდელები არის 170 ლარიანი ერთი ცალის ღირებულება. ეს ვერსია მაგიდა სკამები არის რვა ცალის სკამით არის 2600 ლარიანი. ეს მოდელები და ამ ფერებში კონკრეტულად რაც დგას მაღაზიაში, აბსოლუტურად ყველაფერი არის ხე რუმინეთიდან. ჩვენ გვაქვს კიდევ, ვინც ეხა შემოგვიერთდით თქვენს საყურადღებოდ, მეორე სართულზე რბილი ავეჯი საძინებლები საწოლები და დღესვე მიმოვიხილავთ ამ ყველაფერს. ავალთ იქაც და გიჩვენებთ. მხოლოდ როგორ მოვიქცი არ ვიცი ეხა, აი იქ რაღაცა ხდება ისეთი, რომ ვერ გამოვასწორე, რომ ჩაგირთმის კომენტარები ჩავრთო და გიპასუხოთ. 1200 ლარიანია ეს ჩამოვფასდა უკვე ეს ვიტრინა, რომელიც კუთხეში იდგმება. ეს მაგიდა სკამები არის 2800 ლარიანი, 2700 ლარში შეიძენთ. ტევ მაგიდების ბევრი ვერსია გვაქვს და ეს ორი ერთად დგას აქ. აქ. ეს მოდელი მაგიდა სკამები არის ახალი, 2200 ლარში შეიძენთ. მისაღები ოთახის კომპლექტი, აი ასეთი ვერსია, დესაუ, ვიტრინა, მაგიდა სკამები, 6300 ლარიანია. ცალკე ვისაც მაგიდა სკამები გსურთ, 2500 ლარში შეიძენთ. სავარძლების ბევრი ვერსიები გვაქვს მეორე სართულზე ძალიან. აქაც ესეთები აღმოჩნდა, ვისაც კლასიკურში გსურთ ხეში გაწყობილი 650 ლარი ღირს ერთი ცალი, არის ახლები 650 ლარი ღირს აი ასეთი ლეპტოპის მაგიდა არის ოფიციალურად, თქვენ ვისთვის როგორ რაში გამოიყენებთ. ერთი უჯრა აქვს წინ გამოსაწევი, გვერდებზე ორივე მხარეს ესეთი დასაკეცი და გასახსნელი დაფა ამოსდის ზედაპირად და იშლება ფორმატი, გაიზრდება თუ დიდი მოცულობა დაგჭირდებათ. ესეთი მინიმალისტური კონსოლები, ტუმბოებიც გვაქვს. ჟურნალის მაგიდა ქვის ზედაპირით 550 ლარიანი. ეს კონსოლი ტუმბო არის 500 ლარიანი, ხე არის. მისაღები ოთახის კომპლექტი ყავისფერში, ახალი. მისი ღირებულება არის 12,000 ლარი, 14,500 ლარი ღირდა და დასეილდა. ეს ვერსია არის რუმინეთიდან, არის ახალი. ძალიან დაბალ ფასად გვაქვს. თან ესეც მინდა რომ ავღნიშნო. გამომდინარე იქიდან თუ დიღომში რა ფასებიც აქვთ და საერთოდ ესეთი ინფორმაცია მინდა რომ გითხრათ რა, აღმაშენებლის ხეივანზე და მსგავს ტიპის მაღაზიებში ევროპული მოდელები ახლები ჩვენთანაც რაც მეორდება და მაგათ რაც აქვთ ხოლმე, ძირითადად 30-დან 40%-ამდე ფასთა სხვაობა არის ხოლმე ჩვენთან დაბალი ფასები ღირს. ახლები. მეორადს რაც შეეხება, ეს ვერსია გვაქვს მეორადში და 2500 ლარი ღირს, ორი დივანი, ორი სავარძლი, რუმინეთი, ხელით ნაკვეთი ჩუქურთმა, კლასიკური, ეს მოდი სამეული დგას აქ, მაგრამ მეოთხე ნაწილად ასეთივე დივანი აქვს, ასეთივე ზომის ზუსტად. ამისი შალითები ჩიხოლებს რო ვეძახით ხოლმე, სლენგად, ბარბარიზმად რო მიხვდეთ ვინმე, ეს იხსნება, ირეცხება და საჯდომის ბალიშებიც იხსნება, ირეცხება, ელვაზე აქვს, ეგრეთ წოდებულ ზმეიკაზე. შემდეგი მაგიდა არის 1100 ლარიანი, ეს მრგვალი, სკამების ფასები 170 ლარიდან 250 ლარამდე ვერსიები გვაქვს ამავე ფერებში და როგორც გინდათ ისე დაგიკომპლექტებთ, რომელი მოდელიც მოგეწონებათ, აი ამის მოგეწონებათ, აქ შეგვიძლია ამას დაუკომპლექტოთ. საშუალოდ 2400-დან 2600-700 ლარამდე, რაც არ უნდა ძვირიანი იყოს, მაგ თანხებში ეტევა ხოლმე. ეს ვერსიაც 2600 ლარში შეგიძლიათ შეიძინოთ, მაგიდა 6 სკამი, აქედან ორი ცალი სკამ-სავარძელია. ვიტრინა, რომლის ღირებულება არის 2500 ლარი, ამ ვიტრინას ზედა თავის მხარეს ჩუქურთმას აქვს თავისი, უბრალოდ არ დაგვიყენებია, ჩვენ ვისაც გსურთ დაუყენდება, ზომაში და ფორმაშიც გაიზრდება. 2500 ლარი არის ამ მოდელის ღირებულება. ეს მაგიდა სკამები 2600 ლარში შეგიძლიათ შეიძინოთ, ამავე მოდელის დესაუ გვაქვს და 2000 ლარში შეგიძლიათ შეიძინოთ. ვიტრინა 1800 ლარიანია ეს მოდელი. მისაღები ოთახის კომპლექტი გვქონდა, რომელიც დაიშალა და მაგიდა სკამები გავუყიდეთ. დაგვრჩა კომბინაციურად ერთკარიანი ვიტრინა, დესაუ სარკე და სამკარიანი ვიტრინა. ასეთივე ფერებში გვაქვს მაგიდა სკამების სხვა მოდელებიც და შეგიძლიათ ასე რომ ვთქვათ, დაუკომპლექტოთ. ან ვისაც უკვე მაგიდა სკამები გაქვთ და შემდეგ გინდათ რომ შეიძინოთ და გაილამაზოთ ინტერიერი, შეგიძლიათ აი ეს მოდელი შეარჩიოთ. ვისაც სრულყოფილად მთლიანი კომპლექტაცია გსურთ, ეგეთებიც გვაქვს ყავისფერში თუნდაც, კრემისფერში ძალიან ბევრი გვაქვს. ეს ვერსია ფასდაკლებით გვაქვს 4000 ლარში. ამ მოდელის კომბინაცია არის მაგიდა მართკუთხედი ოთხ ფეხზე მყოფი გასაშლელი თავისი ტყავის კამებით. ვიტრინა და დესაუღა. ეს მაგიდა სკამები შეგიძლიათ შეიძინოთ 2600 ლარად. მაგიდა იშლება. შეგიძლიათ სხვა სკამებითაც ჩაანაცვლოთ, როგორც გითხარით. მთლიანი კომპლექტი 5500 ლარი ღირს და კომპლექტში შედის ვიტრინა და დესაუც. შეგიძლიათ ცალკე ერთეულებადაც შეიძინოთ, ცალკეც გითხარით უკვე ფასი. 2400 ლარში ეს მაგიდა 6 სკამი შეგიძლიათ შეიძინოთ, რომელიც იხშლება. არის ახალი, ესეთი დაძველების შტრიხებით, თურქეთიდან არის ჩამობრძანებული. ეს მაგიდა სკამები შეგიძლიათ 2200 ლარში შეიძინოთ. მისაღები ოთახის კომპლექტი, მაგიდა, 6 სკამი, დესაუ და ვიტრინა არის. 4000 ლარში შეგიძლიათ შეიძინოთ. ყველაზე დაბალფასიანი კომპლექტის ერთ-ერთი სახეობა არის ეს. ესეც არის რუმინეთიდან და ხე არის. სარკეების ბევრი მოდელები გვაქვს და ერთი ვერსია ეს არის საფრანგეთიდან ჩამობრძანებული 600 ლარიანია. ეს 700 ლარიანია, ეს ოქროსფერი. ეს მაგიდა და სკამები არის თურქეთიდან მობრძანებული, ახალი, 2800 ლარის ღირებულებით შეგიძლიათ შეიძინოთ. ძალიან ლამაზი მოდელია, უცხო, თეთრ ფეხზე, ყავისფერი ხის ნატურალურ ტონებში გაწყობილი ზედაპირით, სკამებსაც ასეთივე წყობა აქვს. თავში და ბოლოში ცოტა განსხვავებული ფერი აქვს, დანარჩენი თეთრშია. ამავე მწარმოებლის და ფირმის და მაღაზიიდან შეძენილი და წამოღებული დესაუ, რომელიც ღირებულება არის 2000 ლარი. ახალი. ეს მაგიდა სკამებიც არის ახალი ამ მაგიდა სკამებს შეიძენთ უკვე ფასდაკლებით 2800 ლარად, აქამდე 3200 ლარი ღირდა. არის რუმინეთიდან მობრძანებული. ეს ვიტრინა არის მეორადი და რომლის ღირებულება არის 2500 ლარი. ეს მოდელი არის სრულად ხე, ხელით ნაკვეთი ჩუქურთმით არის, 2 მეტრიანი არის განში, ვისაც დიდი მოცულობითი ვიტრინები გსურთ, ბევრი ასათვისებელი სივრცეები თქვენთვის არის აი ეს. მობრძანდით შეიძინეთ. როგორც გითხარით, ფასდაკლებებს ცოტ-ცოტა ყველაფერზე გავაკეთებთ. აი ეს უკვე დასეილებულია ეს ვიტრინა და 1100 ლარში შეიძენთ. ეს დივანიც დასეილებულია და 1200 ლარში შეიძენთ. ეს ვიტრინა არის 1600 ლარიანი ახალია. ძალიან ბევრი წვრილმანი რაღაცეები გვაქვს, ვინც უყურებთ და რა ვიცი, კი თავშივე კი თქვი რომ დაწერეთ კომენტარი მეთქი, მაგრამ ბოდიშს მოგიხდით, ვერ ვკითხულობ, რატომღაც არ ჩანს და ეხა ეს რო გავთიშო და მერე ახლიდან ჩავთო, მერე შეიძლება ეს ხალხი საერთოდ აღარ შემოვიდეს ამ ლაივის საყურებლად. და მე ესე განხილვას დავიწყებ და მერე კომენტარში რაც დამხვდება ლაივი რომ მორჩება, იქ გიპასუხებთ ყველაფერს. ჩვენი მისამართები არის თენგიზ შეშელიძის 17 ბ ნომერი, გლდანის ცენტრალურ გზაზე მდებარეობს ჩვენი მაღაზია. გამოიწერეთ ჩვენი გვერდები, იმიტომ რომ ლაივ ჩართვები გვექნება ხოლმე. როგორც ლაივში, ასევე დაპოსტილ განცხადებებში, იქაც ყველაფერზე გიპასუხებთ და არ გამოგრჩებათ. ჩვენი გვერდი თუ გამოიწერთ, ფავორიტები მიუთითეთ, რჩეულები ქართულად როგორც არის შესატყვისად, რომ ჩვენი გამოწერილი არხი რომ გექნებათ, იქ შესაბამისად შახმატურად რო არ გამოგიжд, როგორ ვთქვა, არ ვიცი ესე. არის ხოლმე რომ ადამიანებს გამოწერილი აქვთ გვერდი და მისი ინფორმაცია არ ურჩანთ, ამიტომ რო გამოიწერთ იქ რაღაცა სამი წერტილი აქვთ, უნდა მიაწვეთ და ფავორიტები, თუ ლათინურად არის თქვენი Facebook-ი, თუ არა და რჩეულები ქართულად მიუთითეთ, რომ ყველაფერი გამოგიждდეთ ხოლმე. ესე იგი, ამ სართულზე თითქმის ყველაფერი მიმოვიხილეთ გარდა წვრილმანი აქსესუარებისა, სარკეებისა და ზოგადი ინფორმაცია გითხარით, რომ სარკეების სურათები 200 ლარიდან იწყება ფასები და რა ვიცი, მე მგონი 1200 ლარამდე თუ სწორად მახსოვს. ეს მაგიდა სკამები არის 2600 ლარში, ეს დესაუ არის 1700 ლარიანი, ეს სავარძლები არის 650 ლარიანი, ეს ფირსაკრავი არის 1000 ლარიანი, თვითონ რაზეც დგას 450 ლარიანი სატორშერე მაგიდა არის. 1300 ლარიანი TV ტუმბო ხის. ამ მოდელის დესაუც გვაქვს 1700 ლარში. ეს ვერსია მიმოვიხილეთ და 1200 ლარიანი არის, ხე არის, რუმინეთია. 900 ლარიანია ესეც კუთხის ვიტრინაა, დაბლა დახურული. 1300 ლარად დასეილებული ვიტრინა, რომელსაც დაბლა აქვს დახურული სივრცეები. საათი არის ჩაყოლებული ამ კუთხის ვიტრინაში და 1300 ლარად შეიძენთ, დაბლა დახურული სივრცე აქვს. აქ ყველაფერი გაჩვენეთ. ჩვენ ეხლა მეორე სართულზე ავიდეთ და გიჩვენებთ მე, ესე იგი, საძინებლებს, საწოლებს, ტუმბუებს, ცალკე ვისაც გსურთ თუ არა და მთლიან კომპლექტებს შეიძენთ. ხო. როგორც გითხარით, აი ასეთი მიმართულებით ვართ. თენგიზ შეშელიძის 17 ბ ნომერი, გლდანის ცენტრალური გზა გადის. ქვემოდან ამოდის აღმაშენებლიდან, ანუ ამერიკის საელჩოს მხრიდან რო ამოვალთ, პირდაპირ მარჯვნივ გავუყვებით და ესე იგი ავდივართ გლდანში. აი ეს არის ჩვენი მაღაზია, რომელიც გზის პირას არის ახლოაც, დიდი საპარკინგი გვაქვს. მობრძანდით, ბევრი საინტერესო ნივთები გვაქვს, შეიძინეთ. გაილამაზეთ ინტერიერი, გამოიწერეთ ჩვენი გვერდი, ჩვენი არხი, რა ვიცი, რაც ქვია ყველაფერი. გამოიწერეთ, რომ სიახლეები არ გამოგრჩეთ, ბევრ რამეზე გვაქვს ხოლმე ფასდაკლებები და შეიძენთ დასეილებულ ვერსიებს. სავარძლების ბევრი ვერსიები გვაქვს, ერთი ეს არის. მეორე სართულზე გვაქვს ჩვენ აი ასეთი რბილი სახის ავეჯი. და რაც ცუდია, რომ ეს ლაივი მეორე ჯერ ხო არ გავუშვა. დამიბრუნდით ისევ, აბა მოდი მეორე ჯერ გავუშვებ, კითხვებზე რო გიპასუხოთ რა, ამას ეხა ჩავკეტავ, მაგრამ ვერ ვიზამ ესეც. მერე ახლიდან უნდა გადაზიარებები. კარგით, გავაგრძელოთ. 3300 ლარიანი კუთხის დივანი გვაქვს. ახალია. პოლონეთი. აი ასეთი ლამაზი ვერსია. რანაირად უშველო ამ ამბავს. კუთხის დივნების ბევრი ვერსია გვაქვს. ჩემი თუ იწერება და ჩანს, თქვენი დანარჩენი ადამიანების რატო არ ჩანს? ერთი ვერსია ეს არის. კიდევ შემდეგი. რომლის ღირებულებაა 2800 ლარი. და აი ეს მხარე შეგიძლიათ რომ სხვადასხვა მხარეს დადგათ და სხვადასხვა მხარის კუთხე შექმნათ. მხარე შეუცვალოთ თქვენთვის სასურველი ფორმით დადგათ. საჯდომის ბალიშები, ზურგის ბალიშები იხსნება, ირეცხება. ამ მოდელის ზომები არ მახსოვს გითხარით თუ არა და ეს არის 2.90 170-ზე. სარწევი ლაღის 800 ლარი. საიდან დავიწყო? საწოლებით დავიწყო ამ მხარით. ერთსაწოლიანები გვაქვს მეგობრებო, როგორც სტანდარტული 90 2 მეტრზე, ასევე გვაქვს 1 მეტრი 2 მეტრზე, მეტრა 10 2 მეტრზე. მე ეხა ფასებს გეტყვით, აქ რაც დგას. მოდით, რასთანაც მივალთ ხომ იმის ფასს გეტყვით, რომ ესე ზოგადი რაღაცები არ გამომივიდეს. ეს ვერსია თავისი მატრასით არის 1400 ლარიანი. ძალიან მაღალი დონის მატრასები აქვს ამ მოდელებს. გუშინ გავხსენით და ესე ვაკუუმში ჰაერით გამოტუმბული ჩამოტანილი მოდელია და აი ეხა ნაკეცებს თუ ხედავთ, 48 საათი ჭირდება და მერე აი როგორც ეს არის დადუტული, ესე გაიშლება ბოლომდე. ამიტომ თუ მატრასებზე რაღაცა თვალში ისე მოგხვდათ, არ გეგონოთ, რომ რამე დაბალი დონე არის. ჭირდება რამოდენიმე საათი კიდევ, რომ სრულყოფილად გაიშალოს და. თავისი ფუნქციონირებაც შეასრულოს და დაკისრებული მისიებიც კარგად. ეხლა ეს მოდელები, როგორც გითხარით, არის სათავსოებით თითქმის ყველა ვერსია, არა გვაქვს ესეთი, რომელსაც სათავსოც არ აქვს და ის ცოტა დაბალი ფასი ღირს, რაღაც 150 ლარით დაბალი ფასი ღირს. ეს ვერსია არის თურქეთიდან, უმრავლესად აქ რაც გვაქვს 95% თურქული ვერსიებია, საწოლებიც და მატრასებიც, ხარისხობრივად ძალიან მაღალი დონის. ჩვენ ამ წარმოებლის ყველაფერი გვაქვს წამოღებული, თანამშრომლობთ დიდი ხანია. ამ მოდელების შიგთავსის წყობა, ანოტაცია, ვისაც გაინტერესებთ, ყველაფერი შეგიძლიათ მობრძანდეთ და ნახოთ, სადღაც სარდაფში აწყობილი რაღაც ბანძი მოდელები არა გვაქვს. მილ კვადრატი, რისგანაც არის ეს საწოლები შექმნილი და შეკრული, აი ფეხით რომ დადგებს ადამიანი წერტილოვნად, არ ჩაიღუნება და არ დაზიანდება, ძალიან მაგარი მოდელები არის. მყარი არის, ამის თქმა მინდა. ეს ვერსია, როგორც გითხარით, 1400 ლარიანია. თავისივე საუკეთესო მატრასებით გამორჩეული მოდელებია. ყველა ვერსიას თავისი ანოტაცია მოყვება, ყველა მოდელს მატრასისას, როგორც შიგთავსის წყობა, რა სახის ზამბარებით არის, როგორი ჩადგმით არის, რამდენი ფენა ღრუბელი აქვს, რომელი რისგან შედგება, რა სიმკვრივე აქვს, რა დასქელება აქვს. ძალიან ბევრ ინფორმაციას გვაძლევს. ეს ინფორმაცია მე არ მინახავს სხვა მაღაზიების გვერდებში სადმე ესეთი გამოფენილი რო ქონდეთ და ჩემთან თუ მოხვალთ, ეხა ბევრ რამეს ეს ლაივი რო სამსაათიანი არ გამოვიდეს, აქ ბევრი რამის განხილვას ფიზიკურად ვერ შევძლებთ და ამიტომ ძირითადი ზოგადი ინფორმაციას მოგცემთ, ძირითად სახის ავიჯზე რაც არის და დანარჩენი ადგილზე მობრძანდით და ვისაც რამე კონკრეტული რაღაცები გაინტერესებთ, მე თქვენ თავისი საბუთებით, პასპორტებით და ყველაფრით გაჩვენებთ და გიმტკიცებთ რა ხარისხის პროდუქციას ყიდულობთ, რა ფასად და რატომ არის იმ მაღაზიებთან შედარებით ჩვენ მაღაზიაში უფრო შეძენა კარგი თქვენთვის, იმიტომ რომ როგორც ფასში, ასევე ხარისხში არ დარჩებით წაგებული და დაბალ ფასად შეიძენთ უმაღლესი ხარისხის პროდუქციას. კონკრეტულად აი ეს მატრასი აღმაშენებლის ხეივანზე პირდაპირი მნიშვნელობით, აი მაღაზიებს გეტყვით, სადაც არის და 2300, 2500 ლარის ფარგლებში არის და ჩემთან 1800 ლარად შეგიძლიათ შეიძინოთ. ხო, აი ეხა განსაზღვრეთ თქვენ სად რა არის და როგორ და რანაირად. თან რომ მოხვალთ, შემიძლია სურათებიც გადაგეღებინოთ, შემიძლიათ აი ყველაფერი გითხრათ სად რა აქვს, როგორ რანაირად და მერე ამ დახუნძრული ინფორმაციით წაბრძანდით, დაბრძანდით, დაწექით, აქაც ნახეთ და იქაც დატესტეთ და სხვაობას რო ვერ ნახავთ, მერე დამიბრუნდით ისევ მე და 500-დან 700 ლარამდე ჯიბეში ფულით წახვალთ ეგრევე. შეძენას რო გადაწყვიტავთ. ამხელა ფასთა სხვაობა იქნება. საწოლები, როგორც გითხარით, ეს სახის მატრასები არის 1800 ლარიანი. საწოლები ეს მოდელიც არის 1800 ლარიანი. გვაქვს დაბალფასიანებიც, როგორც საწოლები, ასევე მატრასებიც. არის მატრასები 162-ზე, ახლა აქ რაც კადრში ჩანს, გვაქვს 800-დან 1800 ლარამდე ეს ვერსიები. კონკრეტულად ეს მოდელი, ესა საწოლი და მატრასი ერთად, ანუ ლეიბი ქვია ქართულად და ბევრი მისწორებს ხოლმე და ეხა მოდი ესე გავაკეთოთ. მე რო ლეიბი ვილაპარაკო, ვიღაცას შეიძლება სახლში შეკერილი რაღაცა მატყლის ეგონოს და რაც ის არის დამკვიდრებული ამ ბარბარიზმებით ჩვენი ენაპირი და მეტყველება და ლექსიკონი ისე ვიტყვი მეც არ მიწინოთ რა ეხა იმედია ვინმე ლევან ღვინჯილი არ მისმენს და აქ არ დამიწყებს რაღაცებს, თორე ყოფილა ხომ ეგეთებიც. ბოდიშით და მადლობა გაგებისთვის, ესე ვიტყვი კიდევ ამ ყველაფრისთვის. 2400 ლარი საწოლი, რომელსაც სათავსოები აქვს და თავისი ლეიბით, ეგრეთ წოდებული მატრასით არის ამ ფასში. ვისაც ტრილიაჟი სარკე გსურთ, ვისაც ტუმბოები გსურთ, შეგიძლიათ ცალკეც შეიძინოთ ერთი ვერსია ეს არის, რასაც შემოგთავაზებთ. ეს მოდელი არის 1400 ლარის ღირებულების, 170 თუ 180 არის განში. ხელით ნაკვეთი ჩუქურთმები აქვს, მიწებებული, მიშპონილი არაფერი არ აქვს, ზედ არის ხელით კვეთა, არის უხარვიზოდ, ნაკაწრი და დეფექტიც არ აქვს, ისეთ მდგომარეობაშია. ამავე ფერში ტუმბოები გვაქვს. ეს ვერსია გვაქვს ტრილიაჟიც სხვაგვარი, ამას სარკეც აქვს თავისი. სადღაც წამიყვანს ეხლა ეს. ეს ტრილიაჟი სარკე ორი ტუმბო ღირს 2000 ლარი, ეს ტრილიაჟი სარკე ღირს 1400 ლარი, ეს საწოლი არის 1800 ლარიანი თავისი ლეიბით, ეგრეთ წოდებული მატრასით, 162-ზე არის. ერთსაწოლიანები გვაქვს ხო ბევრი სახის და ერთი ეს არის, ერთი წეღან შეგვხვდა, 1400 ლარიანი, ეს არის 1300 ლარიანი, ამას სათავსო არ აქვს. გვაქვს 850 ლარიანიც, ისიც შეგვხვდება თავისი მატრასით, იმასაც გიჩვენებთ. ბევრნაირი გვაქვს სხვადასხვა ფასებში. ხო, ეს ვერსია არის 1800 ლარიანი საწოლი, ეს საწოლი ღია ფერშიც გვაქვს, არის ახალი, რომელსაც სათავსო არ აქვს, 150 ლარით დაბალი ფასი ღირს, ეს მატრასიც ღირს 1600 ლარი, ამისი დასქელებული ფორმატისა, აქ რაც გვაქვს 1800 ლარიანია. ეს მატრასებიც გუშინ გავხსენით და დღეს მეორე დღეა, 48 საათი ჭირდება სრულად რომ გაიშალოს, ესეც თბილ ტემპერატურაზე, სრულად ორი-სამი დღე ჭირდება ხოლმე დაახლოებით ესეთი რაღაცა უნდა და ახლა ესეთ მდგომარეობაში არ იქნება, დაიდუტება და გაივსება ბოლომდე. აი ესეთები გახდება, აი როგორც აქ არის. ეს მატრასები არის ძალიან მაღალი დონის ხარისხობრივად, როგორც გითხარით, ყველა მატრასი როგორი წყობითაც არის, მისი შესატყვისი ანოტაცია მოყვება, მისი შესატყვისი სტრუქტურული აგებულების სურათი და შიგთავსის მოთხოვნები, რაც აქვთ ევროპული, ყველაფერი არის აქ შესრულებული, თანდაყოლილი. აი ამას დამატება არ აქვს და კონკრეტულად ეს სიმაღლეში არის 27 სანტიმეტრი. ეს ვერსია 29 სანტიმეტრია, თავის წყობიდან გამომდინარე სხვადასხვა ზომებშია. ეს მოდელი საერთოდ 31 სანტიმეტრია. ხო და აქედან გამომდინარე ფასთა სხვაობებიც არის ხოლმე. მობრძანდით შეიძინეთ. ეს ვერსია საწოლის არის 162-ზე მატრასის ზომა, გარებორტი ცოტა დიდი აქვს, ცოტა კი არა, კარგად დიდი აქვს და ვისაც გსურთ ესეთი დიდი ფორმატის რბილში განთავსებული მატრასი სახტუნაოდ საკოტრიალებლად დიდი ტახტრევანი, მობრძანდით შეიძინეთ. ეს არის 850 ლარიანი საწოლი. ეხა მე გიჩვენებთ, ვინც ახლა შემოგვიერთდით. აი ესეთი მეტალის ბაზა აქვს, მეტალის კონსტრუქცია აქვს, მილკვადრატი არის სქელკედლიანი, რომელიც არ იღუნება, არ გამოვა მწყობრიდან მალე, არის ხარისხობრივად კარგი, მოგემსახურებათ წლები და საუკეთესო ხარისხის ეგრეთ წოდებული მატრასებით, ლეიბებით. გვაქვს ეს მოდელი ორი ცალი დარჩენილი, 850 ლარი ამ მოდელის ღირებულება. არის ამაზე ძვირიანებიც, ახლებიც, გაუხსნელებიც, ვაკუუმში გამოტუმბული მატრასებიაც და რა ვიცი, სახლში გახსნით და სახლში აგიწყობთ, აგითავსებთ ყველაფერს. ეს მოდელი არის 2400 ლარის ღირებულების საწოლი ლეიბი მატრასით. შიგთავსი ანალოგიურად მეტალში არის და აღარ ავწერ ეხლა. ეს მოდელი გვაქვს 182-ზე და ეს მოდელი გვაქვს 182-ზე. ეს მოდელი ცოტა ძვირიანები არის, ეს მოდელები. ეხა მე უნდა დავტრიალდე და რბილი ავეჯი უნდა გიჩვენოთ მეორე მხარეს. ეხლა საწოლები ამოვწურეთ, ერთი გვაქვს კიდევ, იმასაც გიჩვენებთ. საძინებლის კომპლექტი, რომელსაც მატრასი, რა ვიცი, არ დაუდეს ბიჭებმა. ყველაზე ძვირიანი საძინებელია თან ეს, რაც მაღაზიაში გვაქვს, 6500 ლარიანია. მოდით საწოლებზე მოვრჩეთ, ამოვწუროთ. ერთი გვაქვს კიდევ მეტრ-ათიანი განში, ამას გიჩვენებთ და შემდეგ გადავიდეთ რბილი ავეჯი, ვისაც გაინტერესებთ. ძალიან ბევრი იქნება ესეთი ადამიანი და ალბათ გველოდება დიდი ხანია. 1200 ლარი ღირს.. ეს საწოლი მატრასით, იგივე შიგ თავსი აქვს, იგივე მეტალში არის გაწყობილი და აღარ ჩამოუყვები მთელ ამბებს, ვისაც გსურთ, კარგი ხარისხის პროდუქცია, კარგი ხარისხის ავეჯი და ვისაც ახალი გსურთ მით უმეტეს, ჩამოტანილი ევროპული ვერსიები თბილისის მასშტაბით თუ სადმე რამეს ნახავთ, ხარისხობრივად ნახეთ რა არის, როგორი არის, მერე ჩვენთან მობრძანდით და ჩვენ ხარისხებსაც გეტყვით და ფასში იმხელა სხვაობა ექნებათ ერთსაც და მეორესაც. უმაღლესი ხარისხის პროდუქცია გვაქვს თუო და გაგვეთიშა ინტერნეტი. ბოდიშის მოხვდით, ეს ჩემ ძალებს აღემატება. ამ უმაღლესი ხარისხის პროდუქციას მე რასაც ეხა გიჩვენებთ აღმაშენებლის ხეივანზე, ბლატნოი მაღაზიებში და ვაჟაზე და ასე შემდეგ აღარ ჩამოვთვლი. აი ამ მაღაზიებთან შედარებით 30-დან 40%-ამდე დაბალ ფასებში შეგიძლიათ შეიძინოთ ჩვენთან. ასე რომ. მობრძანდით და შეიძინეთ. 4000 ლარის ღირებულების არის აი ეს საძინებელი ოთახის კომპლექტი. ტუმბოები აქვს, საწოლი აქვს, ძალიან მაღალი დონის მატრასი აქვს, ეგრეთ წოდებული. აქვს კარადა და კომოდი. ეს ტუმბოები არის 700 ლარის ღირებულების წყვილად, ეს საწოლი არის 1200 ლარიანი, ეს საძინებელი ოთახის კომპლექტი, ესეთი ტრიაჟი სარკე, კარადა, საწოლი მატრასით არის და ორი ტუმბოცა აქვს, 5500 ლარში შეგიძლიათ შეიძინოთ. კუთხის დივანი გვაქვს ბევრი სახეობის თქო და ერთი ვერსია ეს არის, ეს მოდელი არის 3500 ლარიანი ვერსია. ესეთი სავარძლები გვაქვს, ახლა კადრში სხვებიც მოხვდება ამავე მოდელის სხვა ქსოვილებზე და სხვა ფერებში. ეს ვერსიები არის წყვილად 1700 ლარიანები. ეს ერთი ცალი გვაქვს დარჩენილი და ესეც ახალია, ესეთი ქსოვილით არის გარდამავალი ჭრელში. შეგიძლიათ 750 ლარად შეიძინოთ ეს ფასდაკლებით. სამეულების და რბილი ავეჯის ბევრი სახეობა გვაქვს და ერთი ვერსია ეს არის. ამ მოდელის მუქი ფერიც გვაქვს, ორი ტონით მუქი, სამეულად ღირს 3300 ლარი. ეს მოდელი იტალიური პრემიალური ხარისხობრივადაც და დიზაინითაც ძალიან მაგარი ლამაზი ვერსია არის. შეგიძლიათ 4200 ლარში შეიძინოთ. კომბინაციაში არის ეს დივანი, ეს სავარძელი და პლუს ესეთი დივანი კიდევ, რომელსაც ესეთი ჩანართი აქვს ხის ერთ მხარეზე. 4200 ლარია ამ მოდელის ღირებულება. დაბალფასიან ვერსიებს შორის არის ერთ-ერთი ეს მოდელი, რომელიც არის 2900 ლარის ღირებულების. ამ მოდელის ზურგი გადადის უკან, ორი ცალი სავარძელი ახლავს, აი ასეთი ვერსია. ამ მოდელის განხილვის დროსაც დამავიწყდა, რომ ამის ზურგიც გადადის უკან, 3300 ლარიანია ეგ ვერსია, ამის დივანი იშლება. ეს კუთხის დივანი არის 2900 ლარიანი, 3 და 10 160-ზე არის. კუთხის დივანებზე საყიდლად ვინც მოდიხართ მაღაზიაში, აბსოლუტურად ყველამ გაითვალისწინეთ რა ზომა გჭირდებათ და რომელი მხარის კუთხე გჭირდებათ, იმიტომ რომ კუთხის დივანი რაღაცა სპეციფიკური საყიდელი მოდელია და უნდა იცოდეთ ეს ყველაფერი, რომ მერე სახლში პრობლემა არ შეგექმნათ, რომელ მხარეს რა იდგმება, დამატებული მხარე რომელ მხარეს უნდა ქონდეს და რა ზომებში უნდა იყოს. იქ ჩაეტევა, აქ არ ჩაეტევა შტეფცელი და დენც ამ სიმაღლეზე მაქვს, იმ სიმაღლეზე მაქვს, ესეთი ახსნა განმარტებებით და მერე იმის თქმით, რომ უი თქვენ რომ მითხარით და რაღაცა, მე რა ვიცი თქვენ სახლში სად რა გიდგათ. თქვენ აიღეთ ზომები, ნუ აიღებთ ხოლმე ვიდეოს და მერე აქ ნუ მოხვალთ და აი აქ უნდა ჩაეტიოს, მე არ ვიცი, აი იქ რა უნდა ჩაეტიოს, სამლარიანი რულეტკა იყიდეთ, გაზომეთ და მობრძანდით, რომ თქვენც კმაყოფილებით დარჩეთ და ჩვენ უხერხულში არ ჩავარდეთ, თორე ბევრი სახეობის გვაქვს, კუთხის დივანს ჭირდება მეტად აზომვა და მეტი გათვლა, რომ დაიდგას. და გაითვალისწინეთ ხოლმე, მე ამას ცუდი გაგებითა და ცუდი იმით არ ვიძახი, განწყობა, შეხედულება, აზრებითა და რაღაცეებით. გაითვალისწინეთ, რომ მერე რვაჯერ არ მოგიწიოთ აქ მოსვლა, თორე ყოფილა ეგეთი შემთხვევებიც, რომ რვაჯერ არა, მაგრამ სამჯერ მოსულან და მეოთხეჯერ მიგვიტანია და უი, ბატარეა ვერ განვსაზღვრე,. უი ფარდის ზბორი დამიმალა მიჭყლეტილია, უი ის და უი ეს და ეგრე რო არ მოხდეს. გაითვალისწინეთ, მეგობრებო. ეს ვერსია კუთხის დივანი 3700 ლარიანია და 3500 ლარადაც შეიძენთ. სავარძლები ცალკეულ ვერსიებად ბევრი გვაქვს და ეს ვერსია 750 ლარიანია. ეს TV მაგიდა 1000 ლარიანია. ეს ჟურნალების მაგიდაც 900 ლარიანია. 700 ლარში შეგიძლიათ ესეთი სავარძელი შეიძინოთ. ამის ბიძაშვილი კი გვყავს კიდევ სხვა ფერებში, ესეთ ჭრელი ქსოვილით. ეს არის 700 ლარიანი. ეხა თქვენ ამ პროდუქციას, რასაც ხედავთ კადრში, აბსოლუტურად ყველაფერი არის ახალი, ეს რბილი ავეჯი, ის საწოლებიც ყველა იყო ახალი. მეორადში, მეორე სართულზე არაფერი არ გვიდგას. მე პირველ სართულზე გვაქვს ესეთი ვიტრინები, დესავუები და მსგავსი ტიპის ავეჯი, მაგიდა სკამებიც. რბილი ავეჯი ყველაფერი გვაქვს, ამჟამად რაც დგას, ყოველ შემთხვევაში ყველა ახალი არის. ეს მოდელები არის კომბინაციით ორი დივანი, ერთი სავარძელი და 4500 ლარში შეგიძლიათ შეიძინოთ. ცალკე დივანი შეგიძლიათ 2000 ლარში შეიძინოთ. გაბარიტებით კი სტანდარტულ სამკაციან დივანთან შესაბამისად ცოტა დიდი არის, ორი და ორმოცდაათია განში, მეტრა ხუთზე თუ ერთ მეტრზე. ამიტომ გაითვალისწინეთ ხოლმე, როგორც წეღან აღვნიშნე, ზომები. კონსოლების ბევრი მოდელი გვაქვს, ერთ-ერთი ეს არის და 650 ლარში შეიძენთ ამ მოდელს. აი ამ ჭრელ სავარძელს შეიძენთ 700 ლარში. ესეც არის ახალი იტალიური მოდელი, ამავე ვერსიის სარწეველაც გვაქვს, სარწეველა სკამი. აი ესეთი თარო გვაქვს, ლამაზი, ნატურალური ხის ტონებითა და შტრიხებით, ვისაც ესეთი გამყოფით გსურთ, შირმად გსურთ, თუ რა ვიცი, როგორ რა ვთქვა. თქვენ ინტერიერს გაილამაზებთ. ამავე შირმასთან დასადგმელად აი ესეთი დესაუ თუ ტევე უფრო მეტალში გაწყობილი სათავსოებით, საკეტებით, მთელი ამბებით. ეს გუშინ მივიღეთ. კუთხის დივანი 3800 ლარის ღირებულების, სამი და ათი, ორი და ოთხმოცდაათზე ამ მოდელის გაბარიტები არის ევროპული, რბილი, კომფორტული, კლასიკური, ლამაზი გამოყვანილი, არაფერი ზედმეტი არ აქვს, მეტალის ფეხზეა, ხის კარკასზე არის, ქსოვილები აქვს. ჩვენ მოდელებს აბსოლუტურად ყველას, აქ რაც მიმოვიხილეთ ამ მოდელებსაც, ნატურალურ ქსოვილებზე არის, ხის კარკასებზეა, ლატექსის ღრუბელზეა, მოხაშულ კაუჩუკნარებ ღრუბელზე აბსოლუტურად ყველა ეს მოდელები. არ შეიცავს ამათი ქსოვილები სინთეტიკას, არ შეიცავს რეზინს, ზაფხულში არ იქნება ცხელი, ზამთარში არ იქნება ცივი, პრობლემური და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენთან მობზანდით პრემიალური ხარისხის, უმაღლესი დონის, როგორც კარკასულად ხის, ასევე ფეხები ზოგს ხის მასიური ფეხი აქვს, ზოგს მეტალის მყარ კონსტრუქციაზე ჩამაგრებული ფეხი აქვს. გასაშლელი რაც არის აბსოლუტურად ყველას ეს მეტალის მექანიზმებით არის და საუკეთესო ხარისხობრივად და შეიძინეთ დაბალ ფასებში აი ესეთი პრემიალური დონის და ხარისხის მასალებით შექმნილი ვერსიები. მობრძანდით, ნახეთ, გადაიღეთ ფოტოები, ხარისხს აგიხსნით, გაჩვენებთ ყველაფრის შიგ თავს, ყველაფრის წყობას, ყველაფრის ავკარგიანობას და რაობას და აწონეთ და შეიძინეთ მერე სადაც გაწყობთ და მოგწონთ. ამ ინფორმაციას ჩემს გარდა თბილისში ალბათ შეიძლება ერთი ორი მაღაზია იყოს, ვინც მოგცემთ. ან ჯერ თავად თუ ეცოდინებათ, ესეც კარგია ხოლმე, მაღაზიაში შევდივართ, რას ყიდიან, რა პროდუქციას, რა ფასად. ფასი კი იციან ხოლმე, ხო, მაგრამ აი რას ყიდიან და რა სახის შიგთავსი აქვს და რა აგებულება აქვს და რა წყობა აქვს და რა სახის მატერიით არის შექმნილი, როგორი სისქისა აქვს, როგორი სიმკვრივის ღრუბელი აქვს, შიგთავსი ხეზეა, მეტალზეა, ლამინატ MDF-ზეა თუ რა არის, ვაფშე საერთოდ არ იციან. აი ესეთი მაგარი კონსულტანტები ყავს საქართველოში. ჩემთან თუ მოხვალთ, ჩემი 12 წლიანი პრაქტიკა და ბაგაჟით აგეხსნით რა არის რა მოდელი, ხარისხობრივად როგორი, რანაირი და შემდეგ შეიძინეთ. დაგიკმაყოფილებთ ყველა სახის კითხვას და მოთხოვნებს. აი ასეთი პორტები აქვს USB და Type-C. შეგიძლიათ ტელეფონებით დატენოთ. და როგორც გითხარით 3800 ლარი ღირს. აი ეს მოდელი იტალიური ერთ-ერთი წარმოებლის შექმნილი არის, 800 ლარიანია. ეს სავარძელი. კუთხის დივანი გვაქვს ესეთი, ყველაზე დიდი ვერსია ეს არის. 6 ნაჭერისგან შედგება, მოდულებად არის დაყოფილი და შეგიძლიათ სხვადასხვა ფორმით დადგათ, სხვადასხვა მხარე შეუცვალოთ, ან ერთი მხარე გაადიდოთ რომელიღაცის ხარჯზე, კონკრეტულად ეს იქით გადავიდეს, ან პირიქით ეს მხარე გაადიდოთ მეორე ხარჯზე. შესაძლებელია ორი დეტალი ამოვიღოთ და როგორც სავარძელი ესე დავდგათ და ორივე მხრიდანაც შევკვეცოთ ფორმატში და ბევრი რამე რო ჩაუტაროთ. ამ მოდელზე ოთხი-ხუთი კომბინაციით ოთხი კომბინაციით დადგმა არის შესაძლებელი. ვისაც გსურთ, მობრძანდით შეიძინეთ, უმაღლესი დონის არის ხარისხობრივად, ძალიან მაღალი და პრემიალური მასალებით არის, მაღალი დონის მასალებით არის შექმნილი. 4800 ლარი არის ამ მოდელის ღირებულება და ერთ ეგზემპლარად გვაქვს დარჩენილი და იჩქარეთ შეიძინეთ. შემდეგი, აქ ყველაფერი ვნახეთ. TV მაგიდაზე არ მახსოვს გითხარით თუ არა, ეს ვერსია არის. 1100 ლარიანი, ცოტა არ იყოს და დავიღალე, ეს ლაივი მიდის რამდენი ხანია. მართლა დავიღალე. არ მიჩვენებს, ყველაფერმა გაჭედა, იმდენი ხანია ლაივში ვარ. 4200 ლარის ღირებულების ორი დივანი და ერთი სავარძელი გვაქვს. არის ახალი, არის უმაღლესი დონის ქსოვილით, დაბალ ფეხზე, ვისაც გიყვართ, აი თქვენთვის არის ეს მოდელი. დაბალ ფეხზე, ხის ფეხზე, კარკასიც ხე აქვს, ლატექსის ღრუბელი აქვს, ქსოვილები ნატურალური ტილო არის გამოყენებული, ძალიან დახვეწილი, ლამაზი. სტროჩკას არ ვიცი ქართულად რა ქვია, მაპატიეთ. აი ესეთი სტროჩკებით, ყველაფერი აი სიმეტრიულ ზოლებში რო არის. ძალიან ბრენდი და სერიოზული გავარდნილი სახელის მქონე ევროპული მაღაზიიდან არის. თავისი ბირკებით, საცნობი ნიშნებით. 4200 ლარში შეიძენთ. ეხა რო არ გამომივიდეს ანტირეკლამა, უბრალოდ სახელს ვერ ვიტყვით, თორე ერთ-ერთ კონკრეტულ თბილისის მაღაზიაში დევს და 12000 რაღაცა ლარი უწერიათ იმ ჯიგრებს და 4200 ლარში შეიძენთ ჩვენთან Royal Furniture, ფურნიტურეში. Royal Furniture ქვია ჩვენს მაღაზიას, გამოიწერეთ ჩვენი არხი, ჩვენი გვერდი, რა ვიცი, ყველაფერი დაალაიქეთ, რომ ფასდაკლებებით და საუკეთესო ევროპული მოდელების პირველ წყარო ვართ, არავისგან არაფერს არ ვიღებთ, ჩვენი საკუთარი საწყობები გვაქვს მაღაზიის მიდამოებში, ჩვენი საკუთარი ტრაილერი გვყავს და ჩვენვე ვუკეთებთ ყველაფერს. ჩამოტანას, უზრუნველყოფასაც, შესყიდვასაც ვიღაცისგან არ ავიღებთ ამავე და შუამავლობაში არ ვაძვირებთ და პირველი ხელი ვართ ჩამომტანების და შეგვიძლია მაღაზიაში რაც არ დევს, გარდა იმის სამზარეულოს ავეჯისა, ნუ მაგიდა სკამები გვაქვს. აი, მთლიან სამზარეულოებს ვგულისხმობ, მაგის გარდა თითქმის ყველა სახის პროდუქციას ნახავთ ჩვენს მაღაზიაში, რაც არ გვაქვს ფოტოების სახით გვაჩვენეთ, ნახეთ თქვენთვის რაღაც გავარდნილ სახელების მქონე ბრენდ მაღაზიებში და მაგეებს ჩამოგვიტანთ მაგ მოდელებს 30-40% დაბალ ფასებში. დანარჩენი კი რაც გვაქვს, ჯერ ამაში დარწმუნდით, იქაც ნახეთ, აქაც ნახეთ რა ფასები აქვს, ხარისხებიც შეადარეთ და იმაშიც დარწმუნდებით, რომ სხვაგან წასვლა რო არ ყის მაგალითად 4300 ლარში შეიძინეთ ამ ორ დივანს და ერთ სავარძელს. ძალიან უმაღლესი დონის კარკასული ხის ფეხზე მყოფი დივანი, სავარძელი ერთი აქვს და ორი დივანია. ეს ვერსია 1500 ლარად დასეილდა, მხოლოდ დივანია. ეს მოდელი სავარძლები არის აი ესეთი ორი ცალი თავისი მაგითით. არის იტალიური, ხელით ნაკვეთი ჩუქურთმით არის. ეხა ამაებს რაღაცებს რო ვსაუბრობ მე, არის ხალხის კატეგორია, რომ აი იმენ თავის საკუთარ შვილსაც რო არ ენდობიან რა. რო რაღაცას რო ეტყვის და აი მაგათთვის ვიძახი რა, იმიტომ რომ ბევრჯერ შემთხვევა მქონია ხოლმე. მარტო ლაივში არა, იქ კომენტარებს რო წამოწოლიზე ან ყავაზე რო სვავთ, ყავას რო სვამთ და იქ რო ტლიკინებენ ხოლმე, აი მაგათთვის რა, აი ესე გვაქვს საბუთები, აი თქვენთვის. და ზოგი კიდე ავეჯის მაღაზიის მეპატრონის ცოლი, ნაშა, შვილი ან ვიღაცები რო იწერებით ხოლმე, აი თქვენთვის, თქვენ შო ძაღლებო. იტალიური რო არის, ხელით ნაკვეთი ჩუქურთმა რო აქვს. თავისი პასპორტებით, თავისი საბუთებით, თავისი წარმომავლობით, თავისი მისამართებითა და ყველაფრებით. მობრძანდი და აი ეგ ნახეთ. და იმას შპაკატში ჩაჯდებიან ხოლმე. სად დაგიხსნათ მე თქვენ? ისა რა ქვია, ყველაფერში ნეგატიურის დაჭერა რო უყვართ. სად დაგიხსნათ ეხა მე თქვენ? არც დავკარგავ დროს პრინციპში რა. აგერ ვინც მოვა ნახავს რა სახის მატრასია, რა სახის წყობა აქვს, რამდენი ფენა ღრუბელი, რა სახის ღრუბელი აქვს, რომელი არის ანტიბაქტერიული ფენა, რომელია რაღაცა სიმკვრივის კონკრეტულად რომელიმე მოდელი რა სიმკვრივისა არის, შეფუთული ზამბარა აქვს თუ არა და რა ვიცი, ასე შემდეგ, ხერხემლის სტრუქტურას როგორ შველის, რა დაწოლა უნდა მიიღოს, ჰაერის ცირკულაციას როგორ ახდენს, ანტიბაქტერიულია თუ არა ქსოვილი, როგორი შემჭიდროების ბოჭკოსგან შედგება და ეხა აი ამ ინფორმაციას რა მე კი არა, ნახევარი ავეჯის მწარმოებლები ზოგი 5000 ლარებში რო ყიდიან იმას, რა ქვია, მატრასებს, იმათ არა აქვთ და იმათმა არ იციან, ეგეთი დატრენინგებული მუშაკები არა ყავთ და ჩემთან რომ მოხვალთ ამ ყველაფერს გაჩვენებთ, გეტყვით, აგიხსნით და კიდევაც ნახავთ და კიდევაც შეიძენთ იმათთან შედარებით ნახევარ ფასებში. ეს ვერსიები 1700 ლარში არის. წყვილად ორი ცალი. 450 ლარად შეიძენთ ამ სავარძელს. 800 ლარად აი ამ მოდელს. 700 ლარად ამ ორ ცალს ტუმბოს. ახლები, გაუხსნელებიც გვაქვს. ჟურნალის მაგიდები გვაქვს ძალიან ბევრი სახეობის. ერთ-ერთი ვერსია ეს არის და ეს კონკრეტული 900 ლარიანია. აი ესეთი ბოთლების შესალაგებელი ამბავიცა გვყავს. ასეთი კლასიკური სავარძლების ბევრი სახეობა გვაქვს. ეს ვერსიები არის მეორადი გარესტავრირებული, შეცვლილია ქსოვილი, შეღებილი არის ჩვენი თბილისში. ცეხებსაც გაჩვენებთ, სადაც გვაქვს და შეგვიძლია შეგარჩევინოთ. თქვენთვის სასურველ ფერში შევღებოთ და თქვენთვის სასურველი ფერის ნაჭერი გადავაკრათ. და ასევე შეგვიძლია მხოლოდ ხეს ვამუშავებთ და ვღებავთ რა. აი ამას ეხა შეკერვა არ ჭირდება. ამიტომ შესაძლებელია ჩვენს ხელში რომ გაკეთდეს. ასევე შესაძლებელია სამეულების, ოთხეულებისა და ხუთეულების გაკეთება. აი ამას რო ქონდეს ეხა დივანი და ოთხი სავარძელი, ამას ვგულისხმობ, ან ორი სავარძელი. და თქვენთვის სასურველ ფერში რო გაკეთდეს. დანარჩენი პროდუქცია აი აქ რაც არის მეორადი ან ახალი ხომე. ამჟამად რბილი ავეჯი რაც გვაქვს, აბსოლუტურად ყველაფერი არის ახალი. მეორე სართულზეც მე მგონი ყველაფერი მიმოვიხილეთ გარდა აი ამ მოდელისა. ეს 1300 ლარის ღირებულების ორი ცალი მაგიდა არის, დივანი არის 1900 ლარის ღირებულების და 900 ლარიანია ეს სავარძელი. ეხლა კიდევ იმას გეტყვით, რომ თენგიზ შეშელიძის 17 ბ ნომერშია ჩვენი მაღაზია მდებარეობს. უამრავი სახის პროდუქცია გვაქვს. პირველ სართულზე არის მისაღები ოთახის კომპლექტები, მაგიდები, სკამები, ვიტრინები, დესაუ, ცალკე კომპონენტებადაც შეიძენთ, ერთიანად კომპლექტშიც შეიძენთ. ბევრი სარკეები გვაქვს, ბევრი კონსოლები გვაქვს, საძინებლები მეორე სართულზე გვაქვს და მიმოვიხილეთ რაც გვაქვს, საწოლები ცალკე მიმოვიხილეთ რაც გვაქვს, რბილი ავეჯიც მიმოვიხილეთ რაც გვაქვს. ამჟამად ეს ყველაფერი შეგიძლიათ ნახოთ თენგიზ შეშელიძის 17 ბ ნომერში. აქ ჩემი ტელეფონის ნომერიც არის მითითებული, ლაივის დროს დავწერე. გამოიწერეთ ჩვენი არხი, რო არ გამოგრჩეთ სიახლეები. ყოველ 20-25 დღეში ერთი ტრეილერი ახალი ავეჯი ჩამოგვაქვს და ძალიან ბევრი სახის პროდუქციით იტვირთება ჩვენი მაღაზიები. კეთდება ხშირად ბევრ ნივთებზე 80%-ზე ფასდაკლებები. შეგიძლიათ შეიძინოთ ყველაფერი უმაღლესი ხარისხის მასალებით შექმნილი მოდელები დაბალ ფასებში. გამოგვიწერეთ, დაგვალაიქეთ და გამოგიჩდებათ. კარგად ბრძანდებოდეთ, დაგემშვიდობებით ახლა.. ეხა თქვენი კომენტარები, რაც აქ მე არ გამომიჩნდა, დავუყვები და ყველას აბსოლუტურად გიპასუხებთ. იმიტომ რომ ლაივის მიმდინარეობის პროცესში რატომღაც არ ჩანდა თქვენი მიმოწერები. თუ ვინმეს კითხვები დაგებადათ, ეხა რაც დამხვდება გიპასუხებთ. ლაივს შემდეგში ვინც ნახავთ და მერე აღმოაჩენთ, რომ თურმე ყოფილა ეგეთი ამბავი. მერეც დაწერეთ და მერეც გიპასუხებთ. პირადში თუ დაწერთ, პირადში გიპასუხებთ, კომენტარს თუ დაწერთ, კომენტარში გიპასუხებთ. ჩემი ტელეფონის ნომერზე Viber-ი, WhatsApp-ი არის მითითებული ემიგრანტებო. რამე დღე დავთქვათ თქვენთვის, რომ სამსახურის მერე საღამოს 8-დან 10 საათამდე, ეხაც ესე მიდის 2 საათიანი ალბათ ეს ლაივი. გავაკეთოთ თქვენთვის ლაივი და ყველაფერი ნახოთ და კომფორტი შეგიქმნათ. და ლაივის დროსაც გიპასუხოთ ყველაფერზე. აბა კარგად ბრძანდებოდეთ. გამოიწერეთ ჩვენი გვერდები და არხები და Facebook და გამოგიჩნდებათ ყველაფერი ხოლმე შემდეგშიც. კარგად მეყოლეთ, გიპასუხებთ ყველაფერზე და რაც დაიბადება თქვენში, დაწერეთ და გიპასუხებთ. ეს ახალი.